Comunistului regimist dros, sasului ropirta da sartunovișa da sanguleris ca stățhorului șesavla, ati șendgomi canonizației sapis. Țminda sinodma da adina. Ravali Adamiane Amunfre, Arhimandrit Gabrielis, Urgebadze, Schorovis, Ruin Delida, Misi Garda Svalovis, Șendgom, Asulebulis, Sasavulebis. Mat mimarte sakartulu seclesi Țminda sinodz, Arhimandrit Gabrielis canonizației sagitse. Țminda sinodma imșela da adina. Gabrieli, Urgebadze, აღიარებული იქნა წმინდანად და ეწოდოს ღირსი მამა გაბრიელი აღსარებელი სალუსი. მეორე გაიხსნას მისი საფლავი და გადასვენებული იქნა სამთავროს ტაძარში. დაიწეროს მისი ხატი, მისი ცხოვრება და ტროპარ კონდაკი. მესამე სენების დღედ დაწესდეს გარდაცვალების დღე 20 ოქტომბერი 2 ნოემბერი. Minde da harot, didi da, didi siharuli. Eserti sati adam tardat minde sinodis sudama, da mama Gabrieli, urgebadze ahiare bulia, tsmindanat. Misi saheli ikneba, arkimandri, visi mama, Arhimandriti Gabrieli, Aghsarebeli de Salosi. Shegetsiot mama Gabrieli slotsokurtel. Amen. Chven tan ars mes. Ღირსი გაბრიელ აღმსარებელი და სალოსი, ასე მოიხსენიება წმინდათა დასში ბერი გაბრიელი, ჩვენი საუკუნის უდიდესი წმინდანი, გაცხადებული სიყვარული და ნუგეში ქართველი ერისათვის. ღმერთი დაუსაბამო სიკეთე, დაუსაბამო სიმართლე და სიყვარულია. ჭეშმარიტება კი სულის უკვდავებაშია, მამა გაბრიელის დარიგებანი ქართველი ერისათვის დიდი სულიერი საგანძურია. Მან საკვირველი ცხოვრება განვლო. უფლის გზას ბავშვობიდანვე დაადგა. ღვთისგან ბოძებული სულიერებით წმინდა ბერი გაბრიელი საბჭოთა ეპოქაში ქართველთათვის უფლისკენ მიმავალ გზად იქცა. უფლის ერთგულება და მსახურება, მისი მოწამეობრივი ღვაწლი, კაცთათვის სრულიად გაუგებარი იყო. ადრეულ ასაკში გამოეყო ოჯახს. ეზოში ალიზით აიშენა ისეთი სენაკი, სადაც მხოლოდ თვითონ შეძლებდა დაძინებას და იქ გადავიდა საცხოვრებლად. ბერ გაბრიელს სიონის ტაძარში ყველაზე ხშირად ნახავდით. ის ჯერ როგორც ერთგული მლოცველი ისე მივიდა ამ ტაძარში, ხოლო მოგვიანებით ღვთისმსახური გახდა. შემდეგ დაიწყო და დაიწყო საკვირველი და მოწამეობრივი გზა წმინდანისა. Ხანაში, როდესაც იდევნებოდა რწმენა, ჩვენი ეკლესიაში
ცხოვრობდნენ წმინდანები და ისეთი დიდი წმინდანები, რომლებიც სასწაულებს ახდენდნენ, მამა გაბრიელი მრავალ სასწაულს ახდენდა ცხოვრებაშიც, გარდაცვალების შემდეგაც და აი დღეის შემდეგ ჩვენ ველოდებით, რომ იგი კიდევ უფრო დიდ სასწაულებს მოახდენს ჩვენი ქვეყნისთვის და ეს არის დიდი სიხარული სრულად საქართველოს, არის სახალხო სიხარული, იმიტომ რომ მამა გაბრიელი არის აღიარებული, უკვე იყო აღიარებული წმინდანად მთელი ქართველიერის მიერ და მე ულოცავ ქართველერს ამ დიდ სიხარულს. ქართველის ყველა მართლმადებელი ქრისტიანისთვის დიდი სიხარულია, იმიტომ რომ ჩვენ თარო ჩამობრძანდებოდნენ უცხოეთი და სასულიერო პირები, მართლმადებელი ამბობდნენ, რომ თქვენ არიცითო რამ ხელა მოღვაწე ბერი ყავთო მამა გაბრიელის სახით. ყველა გიყვარდეთ. ელა, ერთი ადამიანიც რო გძულდეს, როგორც პავლე მოციქული პავლენში თავის გადაგებაში წერს, რომ სულ ყველა უნდა გიყვარდეს. აი ესე მტერიც უყვარდა. ძალიან დიდი განათლებული იყო. უბრალოდ სკოლა კონდა, არც მოღლესი არც ის, მაგრამ რუსთაველი გინდა, ილია, ვაჟა, კალკი, სულხან საბა, გურამიშვილი, კალაქტიონი, ლეონიძე, ანა კალანდა, სულ აი რაც კი კარგი იყო ზეპირად, საპირველი კაცი. ღმერთი საყვარელი შვილი, ჩვენი საყვარელი მამა. შეგვეძლოს ჩვენგან მამა კარგი. თავისუფალი საქართველო. ასეთი წარწერა ამშვენებს ღირსი გაბრიელ აღმსარებლის ეკლესიის კარს, რომელიც საკუთარი სახლის ეზოში თავად ააგო. ამ ეკლესიას კი წმინდანის სახელზე სრულიად საქართველო ააგებს. ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტის სერაფიმეს ძალისხმევით ბორჯომში, ლიკაში, ღირსი გაბრიელ აღმსარებელისა და სალოსის სახელობის პირველი ტაძარი შენდება. მართლმადიდებლობით გამწნინება, ქველი საქმით განათლება, სასუფეველსაც სადაცა დამკვიდრება, მართლა თანასუფევა, ღირსთა თანა გვირგვინოსნება და საუკუნო დიდება და სიხარული, რამე თუ მამასა შვენის დიდება, ძესა მალობა და სულ საწმინდა თაყვანისცემა, საუკინგან და ას დამარადის და უგონიდი უგონისამდე. ღირსა მამისა ჩვენისა, გაბრიელ აღმსარებელისა და სალოსისა, წმინდა მართლა მშობოდა ღვთისათა, იოაკიმ და ანასმოწმეთა, შეგვიწყალნეს და გვაწყოვნეს ჩვენ, ვით არცა სახერ არ და კაცმოყარე. 2012 წლის 28 დეკემბერი. ეს თარიღი განსაკუთრებული დღეა ყველა ქართველისათვის. აქ ბორჯომში დღევანდელ დღეს წმინდა გაბრიელის სახელობის პირველი ტაძრის საძირკველი ეკურთხა. კვირიაკეს გადამღები ჯგუფი ახლა ამ ტაძრის საძირკველზე ვდგავართ. მამა გაბრიელი იყო მლოცველი სრულად საქართველოზე და გვწამს, რომ ეს პირველი ეკლესია ჩვენ გვიხარია, რომ გვინდა ავაშენოთ ეკლესია იყოს პირველი ეკლესია საქართველოში, რომელიც აშენებული იქნება მამა გაბრიელის სახელზე. გვწამს, რომ ეს ეკლესია შეეწევა სრულად საქართველოს და მოვესწრებით ღვთის შეწევნით საქართველოს გამთლიანებას და ასევე შევთხო უფალს, რომ ის ნუგეში, რაც მამა გაბრიელმა ჩვენ დაგვიტოვა ბორჯომელებს, ეს მისი პირადი მანტია, შევთხო უფალს, რომ როგორც უფალმა ისმინა მამა გაბრიელი და ისმენდა ყოველთვის, როგორც მამა გაბრიელი ფარველობდა თავისი ლოცვით და თავის მანტიით თვითონ ადამიანს, აი ესე ამ მანტიის მადლით მისი ლოცვით ისევ და ისევ გააძლიეროს, გაამთლიანოს ჩვენი საქართველო და ბედნიერ, ძლიერ, ერთიან საქართველოში მალე გვეცხოვროს. ეს არის მანტია, რომელსაც ხმარობდა მამა გაბრიელი, რომელშიც რამოდენიმე წლები აქვს გატარებული მამა გაბრიელს და თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ლოცვა ექნება აღსრულებული ღვთის წინაშე ამ მანტიით მოსხმულს მამა გაბრიელს. დიდი სიწმინდეა, რომელმა სიწმინდემაც და მამა გაბრიელმა ინება, რომ მე უფე სერაფიმესთან ამის ეპარქიაში დამკვიდრებულიყო ეს დიდი სიწმინდე. ეს მოხდა, შეიძლება თქვა, სულად შემთხვევით. მე ვიყავი მორჩილი აკაკი, როდესაც უწნესმა მოგცა ლოცვა კურთხევა, რომ მე უნდა აღკვეცულიყავი ბერად
da danishnuli ko viqavi tsinamzgvarat javakhetchi pokis mamata monasterchi da gzaze sapatiarkodan chven sheviaret meupe danieltan ertat samtrodeta monasterchi da aghmoshta rom bevri niftebi bevrobis aghqvitsi sartvis me ar gamachta ars jvari ars kogu bartqumi da sva niftebi da sabolod rotsats monazvneba da deda ketovanis kurtqevit shemigroves ნივთები აღმოჩნდა რომ არ მქონია მანტია და ყველა ვიდეკით ეზოში მეც მაშინ მორჩილი თავდაბლად და მონაზვნები და საუბრობდნენ რომ აგაკი მორჩილს არ აქვს მანტია სად ვიშოვოთ და ამ დროს გვერდით იდგა мама გაბრიელი და ერთწუთ მაიცაო ასე ტიტიაცია და შევიდა თავის კელიაში და გამოიტანა რა ქვია მანტია და მაჩუკეს ასე მოხდა ეს მანტია ჩვენთან წლების მანძილზე ის ინახებოდა სკი არქიმედ мама მაკარი ანტონიდან და აი ეს ბოლო დრო უკი არის ჩვენთან ბორჯომში. ეს ხატი დაწერილია ერთი რუსი მორჩილის მიერ, რომელიც ჩამოსული იყო საქართველოში. ის ობოლი ახალგაზრდა იყო, რომელიც ცხოვრობდა სხვადასხვა ქართულ მონასტერში, შეუყვარდა საქართველო, დარჩა საქართველოში, შეისწავლა ქართული ენა, ქართული სიმღერა და იყო მხატვარი. ძალიან უყვარდა мама გაბრიელი. უსმენდა ძალიან мама გაბრიელს და მას мама გაბრიელთან ძალიან ისეთი მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა. წყალობდა мама გაბრიელს, იცოდა რომ ობოლი ახალგაზრდა იყო და мама გაბრიელს სიყოლიდან გამომდინარე იმ მორჩილმა შექმნა აი ეს მაშინ ნახატი. და რამდენიმე წლის შემდეგ ამ ნახატის შემდეგ ის რუსი მორჩილი გარდაიცვალა და ის არის დაკრძალული ჩვენთან მწვანე მონასტერში ბორჯომში და ეს ნახატი დარჩა სამახსოვროდ დაგვირჩა мама გაბრიელზეც და იმ მორჩილ იგორზეც გვაქვს ასე ვთქვათ ასეთი მოფერება და ასეთი სევდიანი ასე ხსოვნა. აი ესე მოხდა ამ ნახატის ჩვენთან ბორჯომში ნახატი რომელიც ინახებოდა მწვანე მონასტერში. ეს ნამდვილად ღვთისნება ყველაფერი უკვე 15 წელია და მეტი ჩვენ ველოდებით სამეუფეო რეზიდენციის საძირკვლის კურთხევას და მის ეზოში ტაძრის კურთხევას და ეს ზუსტად ნამდვილად გაბრიელ ბერის ნება იყო რომ ზუსტად დაემთხვა იმ დროს როდესაც გაბრიელ აღსარებელი შერაცხეს წმინდანად. ეს ის ხაზია რა სიყვარულიც არსებობს მეუფე სერაფიმესა და გაბრიელ აღსარებელ შორის და ნამდვილად გადაწყდა რომ ეს ტაძარი იყოს გაბრიელ აღსარებლის სახელობის. ეს არის უდიდესი ბედნიერება ჩვენთვის, მე თვითონ ეს დევნილები აქ ცხოვრობენ, აფხაზეთიდან დევნილები, ეს მეუფე ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება, ღვთისწყალობა რომ мама გაბრიელის ტაძარი აშენდება აქ, ესე ახლოს. ჩვენთვის ეს მარტო ჩვენთვის მთელი ბორჯომისთვის და მთელი საქართველოსთვის. ყველა ქართველისთვის არის ალბათ ძალიან დიდი ბედნიერება და ძალიან დიდი სიხარულე მისი სახელობის ტაძრის აშენება, მისი წმინდანად შერაცხვა. მე დარწმუნებული ვარ, ალბათ რომცა არ მომხდარიყო მისი წმინდანად შერაცხვა, იმდენად დიდი мама იყო мама გაბრიელი და იმდენად მოსიყვარულე. როდესაც ადამიანი სიცოცხლეში გიყვარს, მისი გარდაცვალების მერე სულთა კავშირი არის ძალიან აშკარა. ეს იცოდა თითქმის მთელმა საქართველომდა და ალბათ ნახევარმა მსოფლიომაც კი. და მადლობა უფალს, რომ ეს ძალიან მალე აღსრულდა მისი წმინდანად შერაცხვა და მოვესწარით ჩვენ ამ დღეს და ამ საუკუნეში. ვიხარია, რომ ბორჯომში იწყება мама გაბრიელის სალოსის სახელობის ეკლესიის მშენებლობა. ჯერ არც ერთი თეთრი არ გაგვაჩნია, მაგრამ ვწამს, რომ мама გაბრიელი თვითონ გამოგვიძებნის ჩვენ შემომწირველებს, ქტიტორებს, აღმშენებლებს და მალე, სულ მალე დაგვიგვინდება ამ ეკლესიის აღმშენებლობა და საბოლოო კურთხევა. ქართველებს კი ვუსურებ, რომ უყვარდეს სამშობლო, უყვარდეს საქართველო ისე როგორც უყვარდა мама გაბრიელს. ქართველებს ვუსურებ რომ მოგვესწროს მალე იმ დიდ გაერთიანებულ საქართველოში ცხოვრება, რომელზეც წინასწარ მეტყველებდა და мама გაბრიელი. ალთადან ბალთამდეო, ასე ამბობდა. ტაუკრა კლარჯეთში დაუბრუნდებითო, მაშ ასე ამბობდა. ბევრი რამ რაც თქვა мама გაბრიელმა ახსრულდა. და ბოლოს გალოცვის ბოლოს კიდე მინდა თქვა
განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდა მამა გაბრიელის ჩვენს პატრიარქის მიმართ. განსაკუთრებული სიყვარული. კათალიკოსი მოდის. ეს ამბობდა ისეთი სიტყვით, ისეთი შემართებით, როცა უწმინესი მობრძანდებოდა სიონში, რომ ეს ჩვენთვის დაუვიწყარია. იდღეგრძელოს მამა გაბრიელის სახელი, მისი სიწმინდე ქართველი ხალხის გულებში და მადლობა ღმერთს, რომ უფალმა მოგვანიცა ჩვენი ტკბილი, ჩვენი სალოსი მამა გაბრიელი, ჩვენი სულების საუხად და გასაძლიერებლად. ამინ.